მოგესალმებით ვიტყვი მეგობრებო. უბრალოდ შუა დღემში და ვიცა მეგობრებო, როგორც დაგვირდით. ჩვენ მოვედით პატრიარქთან, აი აქ არის ჩვენი საპატრიარქო. და ჯერ არ მისულართ, ეხლა დაცვასთან ჯერ არ მითქავს რომ მოვედით. ეს არის პატრიარქის ნაცვლი, მოვიყვანეს თუმარი, დედიკავა შემომხედე, დაუქნიე ხელი ხალხს, დაუქნიე. ეს არის ჩემი მეორე გოგო და ეს მესამე, პირველი ბიჭი უბრალოდ ნიკოლოზი, მარიამი, იოანე. წავედით ახლა. გკითხოთ აბან დაცვას რა ხდება? გამარჯობა დაცვა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, ნათესაო. ლაივში ხართ? აი ხო, ჩემთავს გადავაღებ, ჩემთავს, ჩემთავს. რომ დაფიქსირდეს რა ხდება აქ. მოიცი. ჩემო დააფიქსირო რამდენჯერ. ბევრჯერ, ბევრჯერ. რამდენჯერაც მოვალ ინდეში. ეხლა უყურეთ, გილოცავთ ნათლის ღებას. ხო? პატრიარქთან გვინდა შესვლა. გადაეჭით რომ აქ ვართ, სტუმრები ვართ და ნათლული აქ არის პატრიარქს. ჩემი მეუღლეც. დაველოდოთ, აბა გადასცემენ ახლა. ნახოთ რა მოხდება. ცი, ვადენდიკო. აი ხო დაველოდებით ჩვენ გვერდით რა მოხდება. კაციაც გადასცემენ. აი ჩიქი დედიკო დაგი. ამას მეორეთ. ხო, დედა ჩემი მირეკავს ახლა. ერთი წუთით მეგობრო გაგიწიშები. მელოდებით მეგობრებო, ძალიან წყნარად, მშვიდად. ბავშვები თამაშობენ. იცი რა დედიკო, თუ გცივას დაჭერობანა ითამაშეთ. იცი დაჭერობანა როგორ არის? ხო იცი? აბა ითამაშეთ. მე ვითამაში. ოღონდ პირველად ვიდავით. ახლა ჩორა ვერ დავრწიგარ, ცოტა ნელაი. აი. მიდი იოანე, შენც ითამაშე. შია. შენჩი როგორ გშია ბიჭო, შენ ისო როგორ გშია. წელიწად ნახევარია სხვაობა მაგათ შორის. ყველა არის უფროსი? უფროსი. მარიამი არის 5 წლის. ოო. 5-მდე. მოიცა, 5 წლის არის უკვე, კი? 5 წლის, ეს 3 წლის და ეს არის 6 წლის გახდება. მეგონი იონი შია, თუ რა სამბო. იონეს სულ შია. შენ რამდენის ხარ? რამდენის ხარ, აბა? ამა სუშია, კი? სუში, არა, სულ არ შია, ტელეფონი რომ მაქვს ხელში, სუშია, იმიტომ რომ იცისო, უნდა არ უნდა რომ ყურადღება არ ვაქცე რა. ხო. შია. ხაჭაპური. აბა? მიხარია თქვენც აქ ხართ? სავარაუდოდ კიდევ ერთი ნათრული უნდა მოვიდეს, პატრიარქის ნათრული. მარინა, თუ არ ვცდები და კარგი იქნება თუ შემოგვიერთდება. არ ვიცი როდის მოვა, მაგრამ კარგი იქნება. მოგდეთ მარტო ჩერო არ ვიყოთ. თუნდაც მარტო ჩერო ვიყოთ, მაინც მაინტერესებს რა, როგორ მიგვიყებენ ახლა ნათლი. ნათლია, უბრალოდ ნათლია ნათლის როგორ მიიღებს ნათლის ღებას. ახლა ჩემ ინტერესზე კი არ ვარ აქ მოსული, მაგრამ ესე არის საჭირო რა. ცოტა კრემი წავს.
დავედი, მოდი, დავედი. მოდი შენაგდიკო. მოდი აქ. შესვლაზე რას ამბობენ და ველოდები. აი შევიდა დაცვა, მთავარი დაცვა შევიდა და მოილაპარაკებს. არ ვიცი რას მოილაპარაკებს, რას რა ამბავს, გამოგვიტანს და ველოდებით ჩვენ. იონე, შენ თამაშე დედიკო? არა, შენ. არა, შენ. ჩია! ჩია დედიკო? აი, ახლა სტუმრად ვარ და შიმშილი როგორ შეიძლება სტუმრობის დროს, ა? მითხარი? ჩია! აი, მაშინ დაურეკა მამიკოს რომ მოიტანოს საჭმელი. ორი, ორი შეჭუფა. არ ვიცი. არ ვიცი, ნახოთ. ნახოთ, ჯერ ვიდგეთ აქ, სანამ არ გაგყრიან. არა, მაგრამ აი არა, მაგრამ რაღაცა შემოვხედა, ან შეიძლება მომეჭო. არა, უშას. არა, აქ შირა დადის პოლიცია. ბავშია და მაგიტო ხარ მოვიდნენ, რამე ხარ მოგაშველეს. აა, ვიცი, მოგაშველეს. აი, დავიწინე რა. აა, ერთი სიტყვით მეგობრებო, ყველაფერი წყნარად არის, უშვიდათ არის, ჯერჯერობით ყველაფერი რიგზია. ჯერ არანაირი საბაბი არ გვაქვს, საბუთი რომ იმის არ არის. გავბრაზდეთ, რატო უნდა გავბრაზდეთ პრინციპში ველოდებით პასუხს. ვინც არ იცით მეგობრებო, ეს არის ჩემი მესამე სტუმრობა პატრიარქთან. დღეს არეცლება თქვენთვის, წამოდით, ჯობია, დედა ჩემი მეუბნება. ბიჭო, ნათლის ღებას თუ ნათლიას ნათრულისთვის არ ეცალა, აბა ვისთვის უნდა ეცალოს, ერთი გამაგებინეთ რა. ხო და თუ არ სალია, იმასაც გვეთქვიან და წამოვარ. შე რატო, რატო წყვეტი ვერ გავიგე. ეს არის ჩემი მესამე სტუმრება მეგობრებო პატრიარქთან. პირველად რომ ვესტუმრეთ, ესე იგი აღდგომა დღე იყო, წინა აღდგომა, აი ამა წლის აღდგომა ვესტუმრეთ და იყო ესეთი შემთხვევა რომ საერთოდ არ გადასცის პატრიარქს. ამაზე მე დიდი ამბავი ავტეხე, იმიტომ რომ დიდი ამბავია ასატეხი, როცა ნათლიას ნათლული მოუვა აღდგომა დღის სტუმრად და არ შეუშვებენ. მეორე მოსვლა იყო ის, როდესაც აქ მოვიდა მთელი ეხლა რო იყო ხატების შეურაცხყოფის გამო ხალხი რომ მოადგა პატრიარქს და რო მიკროფონებიდან სთხოვდა დაგულოცეთო. მეც ვესტუმრე და ჩვენ აი აქ ამ ადგილზე, აი ამ ადგილზე მანქანა გავაჩერეთ. შლაგბაუმის უკან და არ დაგვრთეს უფლება რომ ორი წუთით გავჩერებულიყავით, მოკლედ. და მესამე სტუმრობა ეს ჩემი ძალიან წყნარი, ჩვეულებრივი, აი ახლა კიდევ ვიკითხავ. შესულია თუ არა მთავარი დაცვა და დაველოდოთ ხომ პასუხს? პასუხს დაველოდოთ ხომ? პასუხს ველოდებით. ხო. ერთ-ერთმა მშობელმა გამოთქვა სურვილი რომ მოვსულიყავით ნათლობა დღეს ნათლიასთან და ჩვენც მოვედით. ერთი წუთით გავთიშა მირეკავენ მეგობრებო.